მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული, ასე თემაზე. მისი ჩანაფიქრი, რასაც ის ფიქრობს ეხლა და რას იფიქრებს ხვალ. ნახოთ აბა. რას ფიქრობს ეხლა და რას იფიქრებს ხვალ. რა განწყობაზეა ეხლა და რა განწყობაზე იქნება ხვალ. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას. როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას. როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას, მასთან ერთად, ორივეს ერთად, როგორ ხედავთ? შევხედოთ. მოახდინეთ დასტისკენ ყურადღება, მოაპყარით, ყურადღების კონცენტრირება მოახდინეთ. თქვენ ერთად როგორ ხედავთ? ოხ, რა ხდება აქ? ვიღაცისთვის დასრულდა ეს ურთიერთობა. ნახოთ აბა, ეს დასასრულია თუ პაუზა? ეს დასასრულია თუ პაუზა? ცხრიანის კვერთხები ჩანს, პიროვნება, რომელიც დამფთხალია და შორიდან იყურება. უნდა ენანება ეს ურთიერთობა მისატოვებლად და მე ვფიქრობ, რომ დაბრუნებას აპირებს. აბა ვნახოთ, დაბრუნება, მისი დაბრუნება როგორ ხედავს ამ ურთიერთობაში? მისი დაბრუნება, ეს ურთიერთობა არის გასაახლებელი, რაღაცა მეტი მუხტია საჭირო, თითქოს გაცივდა გრძნობები. აი ნახეთ, თითქოს გაცივდა გრძნობები და კარმული არკანიც ამოვიდა გამაფრთხილებელი. რაღაცას გაფრთხილებთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეს ურთიერთობა ყველა უბრალოდ არ იქნებოდა. რაღაცა გასწალა თქვენ ამ ურთიერთობამ. რაღაც გადაფასება უნდა მოახდინოთ. რისთვის იყო? რისთვის შემოვიდა ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? ყველაფერი რაც ხდება, რაღაცის გამო ხდება. ყველა მოვლენიდან ჩვენ რაღაცას ვსწავლობთ. აბა ვნახოთ, რამდენად მოიაზრება ეს ურთიერთობა წარსულში უკვე. ნახეთ, თქვენი ურთიერთობა, აი ესე ჩანს, ძამით აბა. აი ამ მე-17 არკანზე უნდა დავსვა ახლა შეკითხვა. ნახეთ, აქ ჩანს წყვილი. პარტნიორული ურთიერთობა, რომანტიკული ურთიერთობა. აბა ვნახოთ შემდეგ. რა გაგრძელება ექნება? შერიგებას როგორ ხედავს თქვენ შორის? შერიგებას. ისევ ამოდის ესეთი არგანი, პიროვნება, რომელიც დგას ისი შორიდან და უკანიყურება. უკანიყურება, რომ თქვენგან ელოდება რაღაც ნაბიჯებს, ან დაძახებას, ან რაღაცა, ან თქვენგან გამოკიდებას, ასე ვთქვათ, რომ ის დააბრუნოთ გესმით? უნდა პიროვნებას დაბრუნება. აბა ვნახოთ, მისი სურვილი, რომ დაბრუნდეს ამ ურთიერთობაში. მისი სურვილი, კი ბატონო, მისი სურვილი არის. მისი სურვილი არის, რომ დაბრუნდეს ამ ურთიერთობაში. აბა თქვენი განწყობა და თქვენი სურვილი ეხლა, აბა ვნახოთ. თქვენი განწყობა და თქვენი სურვილი, თქვენ ძალიან გაბრაზებული ხართ. თქვენი მხრიდან ლამის დამთავრებულია. ვნახოთ აბა თქვენი გულის მოლბობას, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული ამ პიროვნების მიმართ. ნახეთ, ყველაფერი დამშვიდება, ყველაფერი დაწყნარდება. ექვსიანი გული ჩანს, რომანტიკული შეხვედრა და გზა, დილის გზა. შეიძლება დილით შეხვდეთ ერთმანეთს. სამყაროს თანადგომა. აბა ვნახოთ, რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა. შევხედოთ. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა და რამდენად გავთ თქვენ ხელშეწყობა სამყაროდან? შევხედოთ.
სამყაროდან ხელშეწყობა. რომელიღაცა როგორი მიამიტი და ბავშვური ხართ, სავარაუდოდ ალბათ თქვენ. ნახეთ, ლაპარაკი არის და ოჯახებაზე. ნახოთ ამის რეალიზება, ამ ჩანაფიქრის, აბა დაოჯახების რა მოგახსენოთ, მაგრამ აბა ისე ურთიერთობა, ისე მეგობრული ურთიერთობა ნახოთ აბა თქვენ შორის. ამოდის ქალბატონი. რაღაცა მთავრდება, იცით, აი მინდა რომ გამოვიყვანო რამენაირად. დაოჯახების თემაც დამთავრდა, თქვენი მარტო ყოფნა ჩანს. მოკლედ, რაღაცა ურთიერთობა დამთავრდა. ვიღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია მომაწოდა ახლა. მობილურმა მეთქი ტარომ. შეხედეთ ეს რა ინფორმაცია მოდის. მარტო ყოფნა. წრუიმედები. ამით არ თავდება ყველაფერი, ხო? ცხოვრება გრძელდება. და ვნახოთ ახლა მომავალი. თქვენს მომავალს როგორ ხედავს? რაც არ მოხდა თქვენ ცხოვრებაში გაუშვით წარსულში. არ უნდა გაუშვით რა, ხომ არ გამოეკიდებით. გამოეკიდებით უფრო არ მოვა. ნახოთ ახლა მომავლის პროგნოზი თქვენთვის. ბედნიერებაზე, დაწყვილებაზე, დაოჯახებაზე. ყველას უნდა მეორე ნახევარი. ქალბატონს უნდა თავისი პარტნიორი, მამაკაცებსაც უნდათ თავიანთი პარტნიორი ქალები. ყველას უნდა, ბუნებაში ესეა მოწყობილი. წინააღმდეგ შემთხვევაში სქესთა ბალანსი ირღვევა და ადამიანები წვალობენ. ნევროზები, აი სწორედ აქედან ჩნდება ნევროზები, როცა არ ყავთ პარტნიორი. აბა ვნახოთ. პარტნიორსაც გააჩნია, პარტნიორი უნდა იყოს გამგები, მოსიყვარულე, თბილი და ასე შემდეგ. ნახოთ ახლა თქვენს მომავალს როგორ ხედავს. ლენორმანი. ისევ გამოჩნდა რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან და ეს კარგია რომ გადის, იმიტომ რომ თავდება. ეს ყველა სამუდამოდ ხომ უნდა დამთავრდეს, ხო? გაურკვევლობიდან გამოდიხართ. აი ნახეთ, ათიანის ხმები ჩანს და გზა. გამოდიხართ, რაღაცა გზა ჩანს. აბა ვნახოთ ეს გზა საით მიდის. საუბრობთ მომავალზე, თქვენს მომავალზე. Ну, რა თქმა უნდა, აქ ჩანს ოცნება. ვიზუალიზაციის პრინციპით რაღაცა თქვენ დაფრინავთ რაღაცა ოცნებებში და ფიქრობთ თქვენს მომავალზე. რატომაც არა, ყველა ვფიქრობთ. პერსპექტივაში არის ასეთი რაღაცა, ბედნიერება თქვენთვის მოდის, ბედნიერება მომავლიდან. ნახოთ როგორ ხედავს ამ ბედნიერებას. აი ეს ბედნიერება, რომელიც გულს გაგიხარებთ. ნახოთ შემდეგ. პირად საკითხებთან დაკავშირებით ბედნიერება მაინტერესებს თქვენთვის. პირად საკითხებთან დაკავშირებით ბედნიერება, დიდი სიყვარული. დიდი სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობა. დაოჯახებას როგორ ხედავს? დაოჯახებასთან დაკავშირებით გამოიჩინეთ სიფრთხილე. იმდენად გინდათ თქვენ დაოჯახება და იმდენად ბევრს ფიქრობთ, რომ აი ენერგეტიკული გარღვევა ხდება გესმით, ენერგიებს ხარჯავთ ამასთან დაკავშირებით და დაოჯახება გინდათ, მოკლედ პიროვნება რო შემოდის თქვენ ცხოვრებაში, მისგან ითხოვთ დაოჯახებას. და ესე ნიშნობა, ჩვენის წერილს ასე შემდეგ და სამწუხაროდ არ უყვართ, იცით. მამაკაცებს არ უყვართ. მათ უნდათ ჯერ თავისუფალი ურთიერთობა და მერე ძალიან გულით უნდა უნდოდეს ქალი, რომ დასთანხდეს, ასე ვთქვათ, ჯვრის წერაზე და ხელის მოწერაზე. გართულდა ამ ბოლო დროს ჯვრის წერაც და ხელის მოწერაც, აი ესეთნაირად. ნახოთ ჯვრის წერა და ხელის მოწერა სამომავლოდ თქვენ ცხოვრებაში. ისევ და ისევ ამოვიდა თქვენი ოცნებაა ეს. ოცნება, შვიდიანის თასების არის ოცნება. ვფიქრობ, რომ პერსპექტივაში არის ეს. ჯვრის წერა და დაოჯახება თქვენთვის. ამოდის მამაკაცი, აი ეს რაღაცა, კაი ტიპი, შვენიერი.
და შევხედოთ ახლა პერსპექტივა პიროვნებასთან. სიხარული ამ პიროვნებასთან დაკავშირებით და ახალი ამბავი. ნახოთ პერსპექტივები, კარგი ბედნიერი. ხალხის ლაპარაკი სხვათა შორის თქვენს ურთიერთობაზე ამ პიროვნებასთან. იწყებს ხალხი ლაპარაკს და ხალხი როიწყებს ლაპარაკს, ეს უკვე კარგია. ესე იგი რაღაცნაირად ფიქრობენ, რომ ეს არის სერიოზული ურთიერთობა. ნახოთ, აბა რამდენად სერიოზული ეს ურთიერთობა იქნება უბრალოდ, იმიტომ რომ მე ვსაუბრობ მომავალზე. რამდენად სერიოზული იქნება ეს ურთიერთობა. ათიანის კვერთხები ამოდის. მამაკაცი თქვენს გვერდით, აი აქ. ძლიერის ქესის წარმომადგენელი, რომელიც და აქ ამოდის დამა. დამა, მონეტების დამა. ეს არის დასაოჯახებელი ქალბატონი. რვიანის თასები. რვიანის თასები, თქვენი ოცნება და თქვენი ფიქრები ოჯახზე. აი ამაზე, ფუძეზე. ფუძეზე. და ჩანს თასების მეფე. თასების მეფე, ეს არის შეყვარებული მამაკაცი. სავარაუდოდ თქვენზე შეყვარებული. ალბათ ცალკე შევეკითხოთ ახლა, აი ეს ამოვიღოთ და ამ მამაკაცზე დავსვათ შეკითხვები. თქვენზე შეყვარებული მამაკაცი. მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები ვნახოთ, თქვენზე შეყვარებული მამაკაცის ნაბიჯები. რაღაცა ინფორმაცია მოდის ამ პიროვნებიდან. ვალეტის მონეტები ჩანს და ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან კარგი. აი ესეთი რაღაც ბედნიერება მოდის. იცვლება. ოფ, რა კარგია. ათიანის მონეტები. დაფარული ინფორმაცია, რომელიც თქვენთვის ჯერ არ არის ცნობილი. აი ეს წიგნი, რომელიც შეიცავს ძალიან ისეთ კარგ ბედნიერ ინფორმაციას. რაც შეეხება თვითონ აი ამ ნახატს, ხოლო თვითონ კარტის მნიშვნელობას, ტაროში ათიანის მონეტები, ეს არის ოჯახის შექმნა, წარმატება, მემკვიდრეობით რაღაცა უძრავი ქონების გადმოსვლა თქვენს ხელში და ისე უძრავ ქონების შეძენა. მოკლედ ყველაფერი, რაც დაკავშირებულია დიდ წარმატებასთან, დაოჯახებასთან, კარიერულ წინსვლასთან. ნახოთ თქვენ როგორ ხედავთ აი ამ წარმატების ფონზე. ამ წარმატების ფონზე მაცნე. მოდის მაცნე თქვენთან. ძალიან კარგი ამბით. ეს ეხება უფრო მატერიალურ კეთილდღეობას. რაღაცა ამბავს იგებთ თქვენს საქმეზე. ეს შეიძლება იყოს ახალი სამსახური, შეიძლება იყოს ხელფასის მომატება, შეიძლება იყოს სადღაც წასვლა ევროპაში, თუ აპირებთ მაგალითად წასვლას. და მოდით ახლა შევეკითხოთ და ასე დავასრულოთ, იმიტომ რომ კიდე და კიდე ამოდის რაღაცეები, ინფორმაციები თქვენზე. როგორ ხედავთ ორაკული დღეს და ხვალ? აბა ნახოთ ხვალ და დანარჩენ დღეებში როგორ ხედავთ. ათიანის თასები. ათიანის თასები ჩანს, შემოკარგებო. ათიანის თასები არის ძალიან მაგარი რაღაცა. ათიანის თასები, ეს არის საუკეთესო მეგობარი, რომ გიდგება თქვენში, ერთგული მეგობარი. ათიანის თასები ასოცირდება დაოჯახებასთან, გამრავლებასთან, შვილის ყოლასთან, შესანიშნავი პარტნიორის ყოლასთან. ათიანი თასები, ეს არის საუკეთესო არკანი. თან პლუს, ერთ პლუს 8, მიუმატოთ, მივიღებთ 9 და 9-იანი არის კოსმიური ციფრი. სამყაროდან გამოდის მადლი ღვთისა თქვენზე და თქვენ მოგემართებათ ხელი უმაღლეს დონეზე. აი ესეთი ინფორმაცია იყო ლენორმანის ორაკულისაგან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და აწყაფეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს თქვენი მადლიერება აუცილებელია პირადად თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, თუ მოისურვეთ რა თქმა უნდა ტაროს გაშლას ჩემთან, შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო.
შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. აი ესე მუშაობს პერსონალურად ტაროს გაშლა ჩვენს ცხოვრებაში. თქვენ გეცოდინებათ, როგორ უნდა მოიქცეთ, რანაირად უნდა მოიქცეთ. სიტუაციაში შეხვიდეთ თუ სიტუაციიდან გამოხვიდეთ, ადამიანი შეუშვათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. მოგეთ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი ცხოვრება გქონოდეთ. ჩემო კარგებო, მომავალ შეხვედრამდე.